პირველში ინტერესით შევდივარ, ძალიან საინტერესოა როგორ ჩაივლის და ყველაზე მთავარი რაც არის ჩემთვის არის ხოლმე უკავშირის მიღება. იმედია რომ ინვესტიციასაც, ძირ ინვესტიციასაც თქო, მოახერხებ თუ ავიღოთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოსაზრების მოსმენა იმ ხალხისგან, რომელიც ჩდება. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობს. მე ბექა ვარ, სტარტაპ კერნელის დამფუძნებელი. ვარ ფინანსისტი პროფესიით და ბოლო 10-12 წლის მანძილზე კოლეგა. რამდენიმე ასეულ მცირე ბიზნეს და სტარტაპს დავხმარები ვარ ფინანსების მართვაში. და აღმოვაჩინე, რომ ბუღალტრული დოკუმენტაციის და პროცესების მართვა არის ყველაზე მტკივნეული ნაწილი მცირე მეწარმეებისთვის და ერთ-ერთი მთავარი თავისთავადი მაცხოვრებაში ეს არის. ეს პრობლემა განსაკუთრებით მწვავე არის განვითარებად ქვეყნებში, სადაც გაციფრულების დონე ბიზნესების არის ძალიან დაბალი და პანდემიით და ასევე სახელმწიფო რეგულაციებიდან გამომდინარე, უწევთ რომ ჩქარა გადავიდნენ ციფრულ ტექნოლოგიებს. ამ პრობლემას კიდე ამწვავებს ის, რომ ყველა საუკეთესო პროგრამა, რაც კი არსებობს სოფლიოში, შექმნილია ან პროფესიონალი მომხმარებლებისთვის, ან ბუღალტრებისთვის, ფინანსისტებისთვის და შემდეგ, ან განვითარებული ქვეყნებისთვის, სადაც ეს გაციფრულების პროცესი 10 და 20 წლის წინ მოხდა უკვე. ეს ნიშნავს, რომ ეს მცირე მეწარმეები, რომელიც არიან განვითარებად ბაზრებზე, არ აქვთ ფინანსური განათლება, არ აქვთ ფინანსური მენეჯერი, მით უმეტეს ფინანსური დეპარტამენტი, ჩვენ მარტო ამ პრობლემის წინაშე და არ აქვთ თანამედროვე და ახლებური მოგვარების მეთოდი ამის. და სწორედ ამიტომ შევქმნით კერნელი. ჩვენ ვეხმარებით მცირე ბიზნესებს განვითარებად ქვეყნებში, რომ გააციფრულონ თავისი ოპერაციები და ამის მეშვეობით ვაკეთებთ ბუღალტერიის და საგადასახადოსთან ურთიერთობის ავტომატიზაციას. ჩვენი წამყვანი პროდუქტი საერთაშორისო ბაზარზე არის ციფრული ინვოისირება, ასევე გვაქვს ხელფასების მართვის მოდული და ამჟამად ვამატებთ ხარჯების მოდულს, ასე ვთქვათ, და საბოლოო ჯამში ვქმნით პლატფორმას, რომელიც დაეხმარება მცირე ბიზნესებს, რომ ამ ქვეყნებში კონკრეტულად, რომ ითანამშრომლონ ეფექტურად თავის კლიენტებთან, მომწოდებლებთან, ბუღალტრებთან, საგადასახადო სისტემასთან და რაც თავარია ფინანსურ ინსტიტუტებთანაც, იმიტომ რომ ფინანსურ ინსტიტუტებს მონაცემები ჭირდება იმის, რომ მიაწოდოს სხვადასხვა ფინანსური სერვისები. საქართველოს გარდა სწრაფად ვიზრდებით ორ განვითარებად ბაზარზე, ფილიპინებში და ინდოეთში. ასევე შესწავლილი გვაქვს და დატესტილი გვაქვს ნიგერიისა და პაკისტანის ბაზრები და ვიცით როგორ უნდა გავიდეთ ამ ბაზრებზე მომავალში, თუ ამ გადაწყვეტილებას მიიღებთ და არ გადაწყვეტთ, რომ თქვათ ინდოეთზე კონცენტრირდეთ უფრო დიდხანს. რაც შეეხება გუნდს, ვართ სამი თანადამფუძნებელი. მე ძირითადად ხელმძღვანელობ სტრატეგიას, ფინანსების მიმართულებას, პროდუქტის შესაბამისობას კონკრეტულ ქვეყნებთან და საინვესტიციო ურთიერთობებს. მიშო ხელმძღვანელობს ზრდისა და მარკეტინგის მიმართულებას და გიორგი არის ჩვენი ახალი თანადამფუძნებელი შედარებით, რომელიც ხელმძღვანელობს ტექნოლოგიის და პროდუქტის მიმართულებას. თბილისში ყავს 10-კაციანი ახალგაზრდა ძალიან მოტივირებული და ზრდაზე ორიენტირებული გუნდი, ერთი თანამშრომელი ყავს ფილიპინებში, ორი ინდოეთში ამჟამად. რაც შეეხება რა გზაგავი არეთ აქამდე, ყველაფერი მუშაობა დაიწყეთ, ასე ვთქვათ, საით პროექტად 2020 წლის აპრილში, ჯიტას 100,000 ლარიანი გრანტი მივიღეთ მაშინ. შევქმნით პირველი პროდუქტი, მოგზიდეთ პირველი მომხმარებლები, ამის შემდეგ მოახერხეთ და მოხდით 500 სტარტაპის აქსელერაციის პროგრამაში და ეს დაგვეხმარა, რომ ჩამოგვეყალიბებინა სტრატეგია, თუ რომელ ქვეყნებში უნდა გავეტანა ჩვენი პროდუქტი და როგორ უნდა გავეკეთებინა. გავედით აპრილში 2021 წლის ფილიპინების ბაზარში, მოვერგეთ ადგილობრივ რეგულაციებს, შემდეგ მოვემზადეთ უკვე ინდოეთის ბაზრისთვის და წლის ბოლოს გავედით ინდოეთის ბაზარზე საკმაოდ რთული რეგულაციებია და დიდროს მოუნდით რეგულაციებზე მორგებას და ბოლო მიღწევა რაც გვაქვს არის მობილური აპლიკაციის შექმნა. და რატო აი ხა ეს ესეთი მნიშვნელოვანი? აი ამ ქვეყნებში, ამ განვითარებად ქვეყნებში, როგორც ჩვენ გადავახდით პეიჯერებს პირობითად და ბანკები, საბანკო ჩეკებს, ესე გადაახდენ კომპიუტერებს. შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი ბიზნესს მართავს მხოლოდ და მხოლოდ ტელეფონით. და მობილური აპლიკაციაზე ხედავთ, რომ უზარმაზარი მოთხოვნები არის, მომხმარებლები მოდიან ძალიან მარტივად და ძალიან მაღალი კონვერსიონ რეიტებით, ამებს შეგვიძლია ცოტა მერე კითხვა-პასუხის რეჟიმში ველაპარაკოთ. რაც შეეხება საინვესტიციო შეთავაზებას, ეხლანდელი ვალუეიშენი გვაქვს 3 მილიონი დოლარი, შესაბამისად 30,000 დოლარის ცენას ვთქვათ, გავცემთ 1%, თუმცა ამ ეტაპზე ამასაც გეტყვით, რომ არ გვაქვს ფინანსების ნაკლებობა რა, ანუ უახლოეს 8 თვის განმავლობაში გვაქვს იმის რესურსი, რომ დაგეგმილი ტემპით განვითარდეთ. უფრო მეტად ვეძებთ ადამიანებს, ვინც დაგვეხმარებიან კომპანიის ღირებულების გაზრდაში, უკეთესი სტრატეგიული გადაწყვეტილებების მიღებაში, კონტაქტებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სულ ეს არის, დიდი მადლობა და სიამოვნებით უპასუხებ თქვენ კითხვებს.
სხვა ფინანსისტი ვძანდებით. 3 მილიონად როგორ შეაფასეთ კომპანია ამაზე როგვი? მოლაპარაკებიდან გამომდინარე კონკრეტულ ინვესტორებთან ისინი წაფასებდნენ და ეთანხმდნენ ჩვენ შეფასებას და შევთანხმდით ამ ღირებულებას და ბოლო ორი მცირე ტიკეტი აღებული მაქვს ამ ან მონეტიზაციას ამწუთას როგორ ახდენთ? გეტყვით ახლავე, ეხლა რასაც ვაკეთებთ არის, მაგრამ ბიზნეს მოდელს უყურეთ რა თქმა უნდა 3 ეტაპად, რა ეხლა ვართ პირველ ეტაპზე, რომელიც არის subscription მოდელი, ჩვეულებრივად, ანუ ყოველთვიური freemium მოდელი გვაქვს, ანუ ძირითადი ფუნქციონალი საბაზისო რაც არის უფასო და რაღაცა unlimited წნომა, ბევრი მოხმარებელი ერთ კომპანიაზე, რაღაცა დიდი ავტომატიზაციის მომენტები რაც არის, ესენი არ შედის ფასიან პაკეტში. ეხლა ვამატებთ ამ თვეში გაეშვება საბოლოო ტესტირებაშია payment processing-ს, ანუ ფილიპინებში მაგალითად underbanked არის ძალიან და აქვს ციფრული საფულეები. და ვაშენებთ ისეთ გამტარს, რომლის შესაბამისადაც ნებისმიერი ჩვენი მომხმარებელი შეძლებს რომ პირდაპირ მიიღოს თანხა თავის invoice-ზე. საიდანაც არ უნდა გადაუხადონ და უბრალოდ თავის ველეს. აქ ნული მთელი 3%. ანუ ამწუთას ფილიპინებზე არიხდიან ფულს ამ სერვისისთვის. კი, იქ უბრალოდ ცირი არა როგორ იქნება. სადიხდიან, როგორ იქნება ჩაშენებული. ფილიპინებში და ინდოეთში, როგორც ვთქვი, ცოტა რაოდენობა, თუმცა ვერ ვახერხებით ამ subscription-ების მიღებას, შესაბამისად ზაფხულში დავარიგესიათ კომპანია Delaware-ში, შულობილი კომპანია, რომელსაც 10% ქართული კომპანია ფლობს და ჩავიშენეთ Stripe-ი და ამის მეშვეობით ვახერხებთ რომ მიიღოთ ეს გადახდები. ეს თანხა რაში გინდათ რომ გამოიღოთ? თანხა როგორც გითხარით, საოპერაციო თანხა უახლოესი 8 თვის გვაქვს. ეს თანხა რაც იქნება, ამ თანხას დავხარჯავთ მთლიანად ინდოეთის ოპერაციებზე. გადავიტანეთ სერვერები ინდოეთში, იმიტომ რომ ეგეთი მოთხოვნა იყო პარტნიორებისგან, რომ იქ უნდა ინახებოდეს აუცილებლად მონაცემები. ან შესაბამისად ფიზიკურად იქ გვაქვს. კლაუდზე, მაგრამ ფიზიკურად ინდოეთში არის. მიუფრინავ ინდოეთში მეთავად, უნდა დავარეგისტრირო კომპანია, შეხვედრები გვექნება პარტნიორებთან და იქ როგორც არის, ეხლა ორი ადამიანი ყავს და იქაური თიმის გაზრდა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს 30000 დოლარი ამ 8 თვის განმავლობაში მოხმარდება ინდურ ოპერაციებს. რეალურად მის მოგების მიღების რეჟიმში როდის აპირებთ გადასვლას და შემდეგ წლებში რა მოგება გაქვს დაგეგმილი ხომ არ გითქვამთ ეს ანუ უახლოეს 2023-ში მოკლედ რაც გვაქვს ახლა გეგმაა რომ ინდოეთში ავითვისოთ ინდოეთში არის 63 მილიონი მცირე ბიზნესი და გეგმა გვაქვს რომ ავითვისოთ ნიშური ბაზარი 0.25% მთლიანი ბაზრის რო დავიკავოთ რაღაცა კონკრეტულ ნიშაში ეს მოგცემს შემოსავალს წლიურს ARR-ს რასაც ეძახიან 15.8 მილიონი დოლარი გამოდის საშუალოდ კლიენტიდან 6 დოლარი რომ მივიღოთ შემოსავალი ეს წელიწადში კონკურენციაზეც რო გითხრა თუ შეგიძლია აი ანუ როგორ არის ლოკალურად ყავთ როგორ ხვდები კონკურენტები ხო იმ ქვეყნებში და აი იმიტომ რომ საერთაშორისო და ეგ არის ეს ერთგვარი დაცვა გვაქვს საერთაშორისო კონკურენტებისგან, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი სოფტები აქვთ, 10 წლეულებია მუშაობენ და კონკრეტულ რეგულაციებს და კონკრეტულ საჭიროებს რომ მოარგონ თავის პროდუქტი ეს არ შეუძლია. შესაბამისად საერთაშორისოდ ვინც არის ამ სფეროში, ინდოეთში და ფილიპინებში თუნდაც რომ შევიდეს, ძალიან დიდი რესურსი უნდა ჩადო. ადგილობრივები? ანუ ადგილობრივს რაც შეეხება, ინდოეთში ყველაზე პოპულარული რაც იგივეს აგვარებს არის ზოჰო. პრობლემა ზოჰოში არის ის, რომ თვითონ მეწარმეებს უჭერს გამოყენება არის მეტ უფრო მეტად მორგებული ბუღალტრებზე, თუმცა აქ სრული სპექტრი CRM-დან დაწყებული, აი ყველაფერი რაც კი შეიძლება ბიზნესს დაჭირდეს და არის სამი სტარტაპი, სამი მოთამაშე, რომელიც სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა სეგმენტს უყურებს და რომელთანაც კონკურენციაში კონკურენცია გვექნება, როცა ისინიც გაიზრდებიან ჩვენს, მაგრამ ჩვენზე არაფრით არ არიან წინ დღევანდელი მდგომარეობით, რა არც მოხმარებლების რაოდენობით, არც პროდუქტით და არაფრით. რა თანხა გჭირდებათ ბოლომდე რომ ეს ბიზნესი მიიყვანო მოგებაზე? მოგებამდე რომ მიიყვანოთ. ეხლა როგორც გეგმავთ 8 თვის მერე, რა ეს სექტემბერი, 8 თვე ცოტა ბევრია, რა სექტემბერი, ოქტომბერი, აი ამ პერიოდში უნდა გავაკეთოთ შემდეგი რაუნდი საინვესტიციო, რომელიც ეხლანდელი შეფასებით იქნება 2-დან 2.5 მილიონამდე და ეს საშუალებას მოგცემს რომ 2023 წლის ბოლომდე გავიყვანოთ. ანუ 2.5 მილიონი რაუნდის ზომა. რაუნდის ზომას გულისხმობ, კი ბატონო. ბექა, მე მომწონს თქვენი პრეზენტაცია, მე ფინანსისტი ვარ, ძალიან კარგად ჩამოყალიბეთ თქვენ ხედვების და მომავალში რასაც რისკაკეთებასაც აპირებთ. უბრალოდ მე მაქვს ჩემი კრიტერიუმები, როცა სანექსიო საქმიანობას ვეწევი და ერთ-ერთი მთავარი არის აქ, რომ 1% არ არის ის პროცენტი, რომელიც ტრიგერი იქნება, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ. ეხლა სხვა რამეს ვერ შემოგთავაზებ და ისე გულითადად გისურვებ ძალიან ბევრს. მეც ძალიან მომეწონა თქვენი პრეზენტაცია. რაც შეეხება ბრენდინგი, ძალიან კარგია, ძალიან ლამაზია. საქართველოს კომპანია რომ იმ დონეზე ავიდა, რომ ინდოეთში და ფილიპინებში ბიზნესი შექმნა, ძალიან მიხარია. როგორც ჩემო კოლეგამ თქვა, თქვენი შესაძლებლობა ესეთია, რომ 1%-ისთვის გამოყოლა ამ ეტაპზე არ მაინტერესებს. მადლობა. დიახ.
ძალიან საინტერესო ბიზნესია, მით უმეტეს თავიდანვე გლობალურად მიუდექით ამ თემას და მე პირველ რიგში წარმატებას გისურვებთ და თან საინტერესოა და თუ ფუნქციონალი ისე იქნება, როგორც თქვენ ახსენით და მორგებული იქნება ადგილობრივი ასე ვთქვათ რეგულაციებზე საგადასახადო კუთხით, დარწმუნებული ვარ, იმუშავებს და ბევრ ცირემ მეწარმეს ვისაც არ აქვს იგივე ბუღალტრის დაქირავების საშუალება რაღაცა, ძალიან ასე ვთქვათ გაცილებით უკეთეს პირობებში ჩააყენოს. მე ჩემ ასე ვთქვათ შემოთავაზებას გაკეთებ და თუ იქნება მისაღები ну თქვენ გადაწყვეტეთ, შეიძლება მნიშვნელოვნად განსხვავდებოდეს თქვენი მოთხოვნისგან, მაგრამ მაინც გაკეთებთ. მოკლედ 30000 დოლარია, ანუ 90000 ლარი მარტივად რო ვთქვათ, თქვენი მოთხოვნილი თანხა და მე მზადავარ, რომ ეს თანხა მოგცეთ ბიზნესის 12% არასოდეს. თქვენ ერთი შემოგთავაზეთ, მაგრამ არა, ძალიან დიდი მადლობა შემოთავაზებისთვის, განხევლაც არის. კი ბატონო, მადლობა. ეხა უყურეთ, მე ხა თან ვლაპარაკობ და თან ვალაგებ ჩემს ასე თქვა წინადადებას და ესე რომ გავაკეთოთ. ამ ეტაპზე ვთქვათ დაახლოებით 7% 90000 ლარის სანაცვლოდ. თუ 2022 წლის ბოლომდე, ან თუნდაც 2023 წლის 1 მარტამდე თქვენ შეძლებთ ისეთი რაუნდის ჩატარებას, სადაც ვალუეიშენი, ანუ შეფასება იქნება 10 მილიონი, ასეთ შემთხვევაში წილი დაიკლებს 2%-ამდე. 2%-ამდე. თუ შეფასება იქნება 10 მილიონზე ნაკლები, უფრო სწორედ, მოდი ასე ვთქვათ, 8 მილიონზე ნაკლები, ანუ თუ შუალედში იქნება დარჩება ისე როგორც, ანუ ქვემოთ იქნება 8 მილიონზე ნაკლები, მაშინ წილი უნდა გაიზარდოს 12%-ამდე. სადაც მეორე წინადადება იყო. მე ვიტყოდი, რომ თუ თანახმა ხართ და თან როგორც მოვისმინეთ თქვენ პრეზენტაციაში, გაინტერესებთ ადამიანი, რომელიც ასევე რაღაც წვლილს შეიტანს თქვენ ზრდაში, მე თანახმა ვიქნები თქვენს ოფერზე, თუ კი თქვენ ხართ თანახმა, რომ რაღაც ადვაიზორი შეარი შემოთავაზოთ მე. და მე ვიყო თქვენთან ჩართული აქტიურ რჩეულად და ამის სანაცვლოდ შემომთავაზოთ კიდე რაღაცა რაოდენობა პროცენტს. ანუ მე შეგვიძლია valuation-ს არ შევეხოთ, არ ვიცი, იდეალურ შემთხვევაში შემოგთავაზებდით პროცენტ ნახევარში წამოყვებოდით იმ თანხაზე, რა თანხაზეც ამბობთ. შეხედე, ანუ პროცენტ ნახევარს გეტყოდი, მოვითხოვდი წილს და მოგცემდი 30000 დოლარს, რომელსაც ითხოვ, ანუ 90000 ლარს, თუ ცოტა მეტი შეიძლება გამოდიოდეს, რამდენიც გამოდის ეკვივალენტი. და დამატებით პროცენტ ნახევარს, ოღონდ ვესტინგის, ანუ რაღაც პერიოდზე გაწერილი, არ ვიცი, 2 წელზე, 3 წელზე გაწერილი, იმ კონკრეტულ საკითხებში, რომ საკითხებშიც თქვენ ჩათვლით საჭიროთ, რომ ჩემი კომპეტენცია შეიძლება იყოს საინტერესო. თუ კი თანახმა ხართ, რომ ადვაიზორი შეარები მომცეთ და თანახმა ვარ მე, რომ ის ვესტინგი მივიღო, რა ვესტინგის თქვენ გაქვთ თქვენი ადვაიზორებისთვის ზოგადად და პროცენტ ნახევარში გადავიხდიდი ამ ინვესტიციას. ეს არის ჩემი ოფერი. ანუ ჯამში გამოდის 3%, თუმცა ინვესტიციას ვაკეთებ პროცენტ ნახევარში 30000 დოლარზე. და ადვაიზორი შეარები მჭირდება. ამ ოფერში მე მგონი რომელია უკეთესი უკვე. ო, ნუ, ან ცხადი არის, შენი ოფერი უკეთესი არის. ძალიან კაი შემოთავაზება. ერთი მომენტია, რომ ამ valuation-ს ქვევით წამოსვლა არ შემიძლია, იმიტომ რომ უკვე მიღებული მაქვს ამ valuation-ით ინვესტიციაში, სამოსად ქვევით არ შემიძლია წამოსვლა. შეგვიძლია შევთავაზოთ, რა საინვესტიციო ნაწილია 45000 და პროცენტ ნახევარი, ანუ 30000 და 1%, ანუ ამ valuation-ს რო გავყვეთ და რაც იქნება ინვესტიცია, მაგის შესაბამისი სამწლიანი ვესტინგი შემიძლია შემოგთავაზო ადვაიზორი შეარებად. ანუ 1%-ს თუ მივიღებ მე 30000 დოლარად, მთავაზობ, რომ კიდევ 1%-ს შემომთავაზებ ადვაიზორი შეარაებს. ვესტინგი თავად, კი ბატონო. 1%. მე მაწყობს და აბა ხეთის ოფერზე რა სიტყვა. კითხვა მაქვს. ანუ ჩემ ოფერს, ანუ ჩემ ოფერს მოდი ესე გავაკეთოთ. დაჩის ოფერი რაც იყო, მოვისმინეთ, ხო? დაჩის კარგი ოფერი.
დაჩის კარგი ოფერი გეთახმები. დაჩის ნამდვილად ჩემ ოფერზე უკეთესი ოფერი ქონდა. ვთქვათ, განიხილავთ თუ არა ისეთ რაღაცას, რომ კიდე გასცეთ დამატებით წილი, თუ ამ 1%-ით ხართ? არა, ჯამში ეხლა მოკლეთ რა ამ ეტაპზე და ამ პირობით ამ ვალუეიშენით მაქსიმუმ ვაპირებთ რა ოფციო $90,000. ანუ მე არ გავცემდი შენ ადგილას მეტს მართალი თუ გინდა, იმიტომ რომ თუ ამბობ რომ რანვეი გაქვს, რანვეი თქვი რომ 8 თვე გაქვს, 8 თვე ან სექტემბერს. თუ ხეთის უნდა მონაწილეობა რო იყოს 1%. სექტემბერს უფრო შორს მიყვა, სექტემბერზე შორს მიყვავართ 8 თვეს, პლუს ამას ემატება ჩემი $30,000 და ჩაგრავენ თო? ქეფი რო არ იცეს და 30%-ს აზრით მაგეთ პროცენტს მეტფას დავადებთ გზად. ზუსტად ის 1% ადვაიზორი შეარების ფასი რაც არის, მაგისი კაი მაგალითია ეხა რაც მითხრა დაჩი, რა ამიტომ არ დაჩი სოფერსა. ამიტომ ქეთი აღარ გიდა. ხო, ქეთის. ოკეი. აი ბატონო, მიგოცავდა. პირველი ბოდიში ქარტინგში მე მგონი. აი, წარმატებები. ოჩა. და დაჩი გილოცავს, რა არ გამომები და გილოცავს ძალიან კარგი მაგალითი შეიძლება. ძალიან კარგი იყო, ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო. ძალიან მაყოფილი ვარ, როგორ წავიდა, რაც კითხვები იყო და რაც კონსერნები ასე ვთქვათ, რაც ქონდა ჩარტებს. აბსოლუტურად ვალიდურია და ეს არის ზუსტად რაზეც მუშაობთ და ამის მოგვარებას თუ შევძლებთ, მივახცევთ წარმატებას თუ ვერ შევძლებთ, ვერ მივახცევთ და მგონია რომ ძალიან სამართლიანი და კაი დილი გამოვიდა, რისიცაც მოვედი პრინციპში იმით მივდივარ და ძალიან მაყოფილი ვარ.